Ombudsmenis mtsuave shephaseba kartografebis sakmeze Nino Lomjariam sasamartlos megobris mosazreba tsarudgina dokumentis sakmis masalebis 14 tomis mat choris paruli sagamoziebo mokmedebebis shestavlas emqareba sakhalkho damtsvelis shephasebit egre tsodebuli kartografebis sakmes ashkarat gaachnia politikuri an sva motivi romelits sakmeshi arsebuli kharvezebis fonze kanonier motivs gadatsonis ombudsmenma es garemoeba eurosasamartlos precedentuli სამართლის მიხედვით, ევროკონვენციის მე-18 მუხლის დარღვევაც შეაფასა. ნინო ლომჯარიას შეფასებით, საქმეში არსებული მტკიცებულებებით ვერ დასტურდება, რომ ბრალდებულებს საქართველოს ტერიტორიის ნაწილის უცხო სახელმწიფოსთვის გადაცემის სურვილი ჰქონდათ. სახალხო დამცველი ასევე აღნიშნავს, რომ ამ საქმის გამოძიების დაწყება საპარლამენტო არჩევნებს დაემთხვა. თავად განსახილველ წინასაარჩევნო პოლიტიკურ საკითხად იქცა და აგიტაციის მიზნებისთვისაც გამოიყენებოდა. სახალხო დამცველის აპარატი იმედს იტოვებს, რომ საქალაქო სასამართლო დეტალურად იმსჯელებს დანაშაულის შემადგენლობის ელემენტებზე, პოლიტიკური მოტივის გარემოებებზე და განსახილველ საკითხებზე დასაბუთებულ არგუმენტაციას წარმოადგენს.